დავბრუნდით პირდაპირ ეთერში გადაცემის ბოლო სტუმართან ერთად გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, პროზაიკოსი გიორგი სესიაშვილი გვეწია სტუდიაში. მოგესალმებით. სოსიაშვილი. დიციდან ჩავბრძანდით ამ დილით, რისთვისაც უღრმესი მადლობა უნდა გადაგიხადოთ. საზღვრისპირა სოფლიდან. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. თემას არ ავწდეთ, მაგრამ მე როგორც ვიცი, სწორედ თქვენ სახლთან ახლოს გადის სწორედ აი ეს მავთუხლართები, რომელიც ასე მტკივნეულია ჩვენთვის. სამწუხაროდ ჩვენ და ესეთი რეალობა გვაქვს. სიახლოვეს გადის ეს ეგრეთ წოდებული საზღვარი მავთუხლართი, რომელთაც ესე მიღმა დარჩა ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიები და ასეთი მკაცრი რეალობის წინაშე ვდგავართ. დიახ. სამწუხაროა, კარგით, მოგეთ არ ავწდეთ საუბრის ერთად თემას. ჩვენ ძირითადი თემა არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ქართოლოგიის განვითარების პერსპექტივები. რა ხდება თქვენს უნივერსიტეტში, როგორც ვიცი, მიზეზი თქვენი მოწვევის სწორედ ეს არის, საკმაოდ დიდი ყურადღება ექცევა ამ მიმართულებას გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში და რომ მოგვიყვეთ რა კეთდება ქართოლოგიის მიმართულებით. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მადლობას მოგიზღვნით კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ეს ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია თქვენს ტელევიზიაში სტუმრობა. რაც შეეხება კითხვას, მე დავიწყებ იქიდან, რომ ბოლო პერიოდში ამ ქართოლოგიის და მთელი რიგი სპეციალობების განვითარების კუთხით ძალიან დიდი ნაბიჯები გადაიდგა სახელმწიფოში, განათლების სამინისტროს ნაბიჯებს გულისხმობ, რადგანაც რიგი სპეციალობები იქნა დაფინანსებული, მათ შორის ეგრეთ წოდებულ უფასო ფაკულტეტებს გულისხმობ და რიგი ამ სპეციალობათა შორის არის ქართოლოგიის მიმართულებაც და მე ვფიქრობ, რომ ეს ჩვენი ახალგაზრდობისთვის ძალიან დიდი სტიმულია, რომ მათ ჩააბარონ ამ სპეციალობებზე, მიიღონ განათლება და ემსახურონ თავიანთ ქვეყანას. არის ეს ასე ვთქვათ, გამოიღო ამ გარკვეული შედეგი. რა თქმა უნდა, უმაღლეს სასწავლებლებში, სადაც სამსაფეხურიანი სწავლებებია, მოგეხსენებათ, რომ ყველგან არის ეს გარკვეული კოტები დაფინანსებული და ეს სახელმწიფოს მხრიდან დიდი ხელშეწყობა. გარდა ამისა, ქვეყანაში მე არ შემიძლია ვიდრე გადავალ ჩვენს უნივერსიტეტზე და შეუდგები საუბარს, არ გამოყო ჩამოყალიბდა მეცნიერ ექსპერტთა გარკვეული ჯგუფი. ამ ჯგუფში შედიან ბატონი ტარიელ ფუტკარაძე, ბატონი სერგო ვარდოსანიძე, საპატრიარქოს უნივერსიტეტის რექტორი, ცნობილი ქართველი ისტორიკოსი და საზოგადო მოღვაწე, ქალბატონი თამარ ვეფხვაძე და მთელი რიგი მეცნიერი, რომლებიც აი ამ ქართოლოგიის მიმართულების განვითარებაზე დღენიადაგ ფიქრობენ და აყალიბებენ გარკვეულ კონცეფციებს. ეს ძალიან დიდი სტიმულია და კიდევ ერთხელ ვფიქრობ, რომ ჩვენ იდენტობის, ქართული იდენტობის გადარჩენის და სამომავლო პერსპექტივების განსაზღვრის საქმეში ამათ ძალიან დიდი როლი უნდა ითამაშოს და მე ვფიქრობ, რომ ეს მისასალმე დასაფასებელია. გარდა ამისა, თვითონ საპატრიარქოს უნივერსიტეტში ერთ-ერთი მძლავრი უჯრედია ქართოლოგიის ცენტრი, ბატონი სერგო ვარდოსანიძე ვახსენე, სოდის უდგა სათავეში ამ უნივერსიტეტს და ერთ-ერთი გამწევი ძალა, ასე ვთქვათ, ამ ქართოლოგიის კუთხით და ქართოლოგიის ცენტრი ბატონი ტარიელ ფუტკარაძის ხელმძღვანელობით აგრძელებს ამ ღონისძიებებს. არაერთი კონფერენცია ჩატარდა და ეს არის გადამდები ერთგვარი სხვა სასწავლებლებისთვისაც, რადგან ეს მიმართულება არის დასაფასებელი და განსავითარებელი, იმიტომ რომ თუ არა ჩვენ სხვა არავინდან მიხედავს ცხადია ამ მიმართულების განვითარებას. რაც შეეხება გორის უნივერსიტეტს, ერთგვარი სიამაყით უნდა აღვნიშნოთ, რომ წელს 80 წელი გვისრულდება ჩვენი არსებობის, ასე ვთქვათ, ვინაიდან დიახ, აუცილებლად შემოდგომით გეგმავთ ამ საიუბილეო საღამოს ჩატარებას, რომელშიც მოწვეული იქნება ქართული საზოგადოების წარმომადგენლები, მათ შორის თქვენს გეპატიჟებით ამ ღონისძიებაზე. ამ 80 წლის მანძილზე მე ვიტყოდი ერთგვარი სიამაყით, რომ ჩვენს უნივერსიტეტში ქართოლოგიის მიმართულება ძლავრად იყო წარმოდგენილი. არაერთი კორიფე მოღვაწეობდა ქართოლოგიის სკოლისა, მათ შორის მე რამდენიმე მათგანს ჩამოვთვლი და ესეც სრულიად საკმარისი იქნება ამის საილუსტრაციოდ. არნოლდ ჩიკობოა, რომელიც აი ამ ქართული ანთროპოლოგიის ფუძემდებელი გახდათ, სერგი მაკალათი, რომელმაც აი ამ ჩვენს უნივერსიტეტში ძალიან მძლავრი სამეცნიერო მუშაობა გაშალა და აი აქ ჩაეყარა საფუძველი ქართლის ხეობების შესწავლას მინდა გითხრათ და ამ ეთნოლოგიურ ექსპედიციებს. სიმონ გაჩეჩილაძე ძალიან ცნობილი ლიტერატურაცოვანი და ბევრი სახელების ჩამოთვლა შეგვიძლია, რომელთაც წარმოდგენილი იყო თავის დროზე გორის სახელმწიფო უნივერსიტეტი. მაშინ უნივერსიტეტის სტატუსი არ ჰქონდა, თუმცა არსებობდა უმაღლესი განათლების კერა და აი ამ ყველაფერმა თავისი ტრადიცია შექმნა ჩვენთან. დღეს მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მოვახდინეთ კათედრების აღორძინება არა მარტო ქართოლოგიის, არამედ სხვა მიმართულებითაც და განსაკუთრებით უნდა გამოყო ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები ქართოლოგიური დარგის განვითარების კუთხით. ეს არის ისტორიისა და არქეოლოგიის ცენტრის, სასწავლო სამეცნიერო ცენტრის ჩამოყალიბება, რომელსაც სათავეში უდგას ცნობილი ქართველი ისტორიკოსი ბატონი ელდარ მამისთვალიშვილი. ამ ცენტრის პატრონაჟით, ამ ცენტრის ეგიდით ხორციელდება არაერთი ღონისძიება, მაგალითად დაფუძნდა წმინდა მეფის დავით აღმაშენებლისადმი მიძღვნილი კონფერენცია, რომელიც ყოველწლიურად ჩატარდება
თებერვლის თვეში და იქნება ტრადიციული და ამ კონფერენციაზე მოწვეულნი არიან ჩვენი ქვეყნის ძალიან ცნობილი მეცნიერები. ამ ცენტრის ეგიდით არაერთი ღონისძიება ტარდება, ხდება ექსპედიციები, ახლა გეგმავთ რომ დავიწყოთ გარკვეული არქეოლოგიური გათხრების ჩატარება გორის ციხის ტერიტორიაზე, ამაში ჩართული ადგილობრივი ხელისუფლებას და ასევე კულტურის სამინისტროც და იმედია დაფინანსდება. გარდა ამისა, ცენტრის მიერ ხორციელდება სამეცნიერო კრებულების გამოცემა, რამდენიმე უკვე 7 ტომი გამოიცა ამ კრებულის და აქ წარმოდგენილია ჩვენი ამ ქართოლოგიური მიმართულების ძალიან ცნობილი სახელები მინდა გითხრა და ძალიან აკადემიური გამოცემა შეიქმნა ამ თვალსაზრისით. მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ ჩვენთან ფუნქციონირებს ქართული ენისა და ლიტერატურის სასწავლო სამეცნიერო ცენტრიც. ცხინვალის პედაგოგიური ინსტიტუტის ყოფილი რექტორი ბატონი ვიანურ ახალაია უდგა სათავეში ამ ცენტრს. ცენტრიც ახორციელებს სხვადასხვა კონფერენციების ჩატარებას, სათავეში უდგას აი ამ მეცნიერთა გაერთიანებას და აქაც გამოდის კრებულები. მე ვიტყოდი რომ აქაც დაფუძნდა ტრადიციული გოგებაშვილისადმი მიძღვნილი კონფერენცია, ჩვენი დედაენის უკვდავი ავტორის ხსოვნისადმი მიძღვნილი კონფერენცია, ეს ტრადიციული იქნება და აი ამ კუთხით ჩვენ ძალიან გავშალეთ სამუშაოები. საკმაოდ აქტიურად ერთსაც დავამატებ თუ შეიძლება, დიახ. ერთსაც დავამატებ რომ ჩვენ ძალიან აქტიური ურთიერთობა გვაქვს გორი ატენის ეპარქიასთან. მეუფე ანდრია გახლავთ ჩვენი რეგიონის ერთ-ერთი ძალიან დიდი მოღვაწე, კულტურ ტრეგერი თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც სათავეში უდგას ძალიან ბევრ ღონისძიებას და მისი ინიციატივით და მისი ლოცვა-კუთხევით არაერთი ღონისძიება ჩატარებულა და მე ერთ მაგალითს დავასახელებ, ჩვენთან შეიქმნა მეუფე ანდრიას ინიციატივით ქართული კულტურის კვლევის კაბინეტი, რომელიც ახლა ცენტრად გადაკეთდება. თავად მეუფე ანდრია უდგას. გეტყვით, მეუფე ანდრია უდგას სათავეში ამ კაბინეტის საქმიანობას და კაბინეტი ემსახურება ქართული კულტურის აი ამ დიდი ფენომენის კვლევის საქმეს. აქ ჩატარდა გასულ წელს რიგი სემინარებისა, მოწვეული იყვნენ ძალიან ცნობილი მეცნიერები, მთელი საინტერესო თემებზე იყო ჩატარებული სამუშაოები, სასემინარო მუშაობა და ვფიქრობთ, რომ მომავალშიც გაგრძელდეს ეს საქმიანობა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ იქნება. ჩვენი და ეპარქიის ერთობლივი ინიციატივით დაარსებულია, ჩამოყალიბებულია ტრადიციული კონფერენცია, რომელიც უწმინდეს კათოლიკოს პატრიარქს კირიონის ხსოვნას ეძღვნება, უკვე მეხუთედ ჩავატარეთ ეს კონფერენცია, ჩვენი და ეპარქიის ერთობლივი ძალისხმევით, კრებულები გამოცემულია და ასე რომ ამ მიმართულებითაც ვაგრძელებთ სამუშაოს და ძალიან საინტერესო. ძალიან. ერთგვარი, ახლა რაც ჩამოთვალეთ, მე მართლა ჩემთვის მოულოდნელი იყო და ძალიან სასიამოვნო რას აქტიურ მოღვაწეობას ეწევა უნივერსიტეტი და რაღაცა ტენდენცია იყო, ან შეიძლება დღესაც არის ერთგვარი, რომ ყველა მოისწრაფვის დედაქალაქისკენ, ხო? აი ამ კუთხით თქვათ სტუდენტების რაოდენობას ხომ არ უჩივის უნივერსიტეტი, რამდენად არიან მსურველები იმისა, რომ თქვათ ადგილობრივად ან ახლო-მახლო რეგიონებიდან მიიღონ უმაღლესი განათლება, რომელიც არაფრით არ ჩამოუვარდება სხვა უმაღლეს სასწავლებელში მიღებულ განათლებას, მიიღონ სწორედ ამ უნივერსიტეტში. და უკაცრავად ბატონ გიორგი, აქვე რომ დავამატოთ, მე როგორც ვიცი, დაახლოებით 1 თვის წინ თორსები ავტორიზაცია გაიარა. რამდენიმე თვის წინ მოხდა ავტორიზაცია აკრედიტაციის გავლენა. დიახ. დიახ, და ამის შესახებაც რომ მოგვიყვეთ, ეს ძალიან კი ბატონო, სიამოვნებით მე მინდა აღვნიშნო, რეგიონში უმაღლესი სასწავლებლის არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი რეგიონის განვითარების თვალსაზრისით. ზოგადად ქვეყნის. რა თქმა უნდა, ეს არის ერთგვარი ქვაკუთხედი, აქ ყალიბდება, კონცენტრირდება რეგიონის განვითარების კონცეფცია. მთელი რიგი მიმართულებები და ცხადია, რომ ამ ჩვენს უნივერსიტეტს შიდა ქართლის ამ უძველესი და დიდი რეგიონის განვითარების კუთხით, მხარის უпростоად განვითარების კუთხით ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ ვატარებთ კვლევას შრომითი ბაზრისას, რომელიც ემსახურება, რომ დავნერგოთ პრიორიტეტული მიმართულებები, როგორც საბაკალავრო, სამაგისტრო, ასევე პროფესიული მიმართულებითაც ჩვენ ნამდვილად არ უჩივს სტუდენტების ნაკლებობას, იმიტომ რომ ჩვენი ნიშა გვაქვს, ასე თქვა და რეგიონის სტუდენტობას ემსახურება ჩვენი სასწავლებელი დაახლოებით 1900 ბავშვი გვერიცხება ახლა ამ ეტაპზე და მატების ტენდენცია გვაქვს. ჩვენი სტუდენტები ჩართული არიან არაერთ პროექტში, მათ შორის ქართოლოგიურ პროექტებშიც და მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენებ ავტორიზაცია აკრედიტაციას, მე ერთგვარი სიამაყით უნდა აღვნიშნო, რომ რამდენიმე თვის წინ ჩვენ გავიარეთ გეგმიური ავტორიზაცია აკრედიტაცია. ავტორიზაციის მონიჭების შემდეგ ჩვენ წარვადგენთ 35 საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამა, რომელსაც აბსოლუტურად ყველა მათგანს მიენიჭა აკრედიტაცია და ჩვენ ყველა პროგრამა გვაქვს აკრედიტებული ამ ეტაპზე, არც ერთი პროგრამა არ ჩავარდნილა გორის უნივერსიტეტის. ჩვენი სასწავლებელი აღჭურვილია თანამედროვე
სამინისტროს მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველა სახელით, რადგან დაგვეხმარა ქალბატონი თამარ სანიკიძე კორპუსების რეაბილიტაციაში, ხელს გვიწყობს ყველანაირად და აი ამ ყველაფრის ფონზე ჩვენ წარმატებით გავიარეთ ავტორიზაცია, აკრედიტაცია და ვაგრძელებთ რეგიონში აი ამ ჩვენი უმაღლესი განათლების განვითარებას. ძალიან სასიამოვნოა და ბატონ გიორგი, დამეთანხმებით ალბათ მეუფე ანდრია ვახსენთ, რომელიც მართლაც უზარმაზარ საქმეს აკეთებს აი ამ კუთხით, საგანმანათლებლო კულტურული კუთხით და ალბათ უნდა ვახსენოთ ჩვენი საერთო სულიერი მოძღვარიც, არაჩვეულებრივი პიროვნება მეუფე ისაი, რომელიც ასევე, შიდა ქართლზე რა ვსაუბრობთ, ასევე ძალიან დიდ საქმეს აკეთებს აი ამ კუთხით და რაღაცა ერთგვარი გაგრძელებაა იმ ხაზის აი ამ ორი ადამიანის მოქმედება კონკრეტულ რეგიონში, ოდითგანვე რომ ეკლესია მონასტრების გვერდით არსებობდა ეს საგანმანათლებლო კულტურული კერები და ეს არის დღეს 21 საუკუნეში თანამედროვე და ცოცხალი მაგალითი აი ამ ყველაფრის. ხო დამეთანხმებით თავისთავად ცხადია ორივე მეუფეზე მე გარკვეული მოკრძალებით და გარკვეული ესე ვთქვათ ყდემით, შინაგანი ყდემით შემიძლია ვისაუბრო, იმიტომ რომ თითოეული მათგანი მართლაც არის ძალიან დიდი მოღვაწე. მე მეუფე ანდრიაზე ორი სიტყვას გეტყვით, ეს პიროვნება არის ჩვენი ქვეყნის აი ნამდვილი მშვენება, ჩვენი არა მარტო სულიერი ცხოვრების, არამედ საერო ცხოვრებისაც, იმიტომ რომ მე მახსოვს 2008 წლის ომი, როდესაც მეუფე ანდრიას მხრებზე ძალიან ბევრმა უბედურებამ გადაიარა და ჩვენი ქალაქის გადარჩენის, ჩვენი საზოგადოების უგეშის ცემის და მხარში დგომის თვალსაზრისით მან უზარმაზარი საქმე გააკეთა და როგორც გითხარით, ის არა მარტო სულიერ ცხოვრებას, არამედ საერო ცხოვრებაში ძალიან დიდ როლს თამაშობს, გვეხმარება, მხარში გვიდგას, მისი ლოცვა კუთხებით არაერთ ღონისძიებას ეყრება საფუძველი და ჩვენ ძალიან ახლო ურთიერთობა გვაკავშირებს ერთმანეთთან. მეუფეს ინიციატივით მინდა გითხრათ, ბოლო პერიოდში უნივერსიტეტმა გადადგა ძალიან დიდი ნაბიჯები პოლონეთთან დასაახლოებლად. ვარშავის უნივერსიტეტის მთელი დელეგაცია იყო ჩამოსული, მათ შორის მისი ვიცე-რექტორის, დეკანების შემადგენლობით და დაიგეგმა ამ ორ უნივერსიტეტს შორის, გორსა და ვარშავის უნივერსიტეტებს შორის ძალიან აქტიური ურთიერთობა, ეს მეუფის დამსახურებაა ცხადია და ჩვენ ახლა საპასუხო ღონისძიებას ვგეგმავთ, რომ გადავდგათ ჩვენ შემოქმედებითი ნაბიჯები. რაც შეეხება მეუფე ისაია, ჩემი სულიერი მოძღვარი გახლავთ, ეს ადამიანი არის მართლაც უნიკალური მოვლენა ჩვენ სინამდვილეში, განსაკუთრებული პიროვნება, განსაკუთრებული უღაწლის მქონე. მე თვითონ პროფესიით ისტორიკოსი ვარ და მე ვიცი ნიკოზის ეპარქიის ისტორია, მუშაობ ამ ეპარქიის ისტორიაზეც არ დაგიმალავთ, ალბათ უახლოეს წლებში გამოქვეყნება ჩემი მონოგრაფია, რომელიც ნიკოზის ცხინვალის ეპარქიის ისტორია შეეხება და წარმოადგენთ ჩვენ სტუდიაში სიამოვნებით. მე ერთგვარი სიამაყით უნდა აღვნიშნო, რომ მეუფე ისაიას მსგავსმა ადამიანებმა იხსნა ჩვენი ქვეყანა და გადაარჩინა ჩვენი ქვეყანა მათმა სულიერმა, ასე ვთქვათ, ღვაწლმა. ეს კაცი არის ის პიროვნება, რომელმაც შექმნა არა მარტო სულიერების, არამედ ქართული კულტურის უზარმაზარი კერა ნიქოში. მე მხედველობაში მაქვს არა მარტო სულიერი ცხოვრების კუთხით განვითარება, არამედ ამ მოსახლეობის და მრევლის შემოკრება, არამედ აქ ჩატარებული რიგი კულტურული ღონისძიებები. ცნობილი ფესტივალი და ძალიან ბევრი რამ. მეუფე სასახლეში, ნიკოზის ეპისკოპოსის სასახლე გადაიქცა ქართული კულტურის კერად და მე მინდა რომ აი გარკვეული ქედის მოხრით მადლობა გადაუხადო მეუფე ისაიას ამ დიდი ღვაწლისათვის და ამ მისი შემოქმედებისთვის. ის დღეს ცნობილია, რომ მეუფე ისაია ამ ცნობილი მოვლენების გამო არის ახალგორის ტერიტორიაზე და მე კიდევ ერთხელ ვამხნევებ მეუფე ისაიას, როგორც მისი სულიერი შვილი და უსურვებ წარმატებებს და მის მოღვაწეობის გაგრძელებას, ისე როგორც მას უნდა და მას ეკადრება. ნამდვილად ფასდაუდებელია მღვდელმთავრების აი ამ რეგიონში მოღვაწე მღვდელმთავრების ღვაწლი განსაკუთრებით ამ მძიმე პერიოდში და ნამდვილად აღსანიშნავი იყო ეს ფაქტი. ბატონო გიორგი, მე მინდა თითქმის იწურება ჩვენი დრო და რადგანაც ჩვენ ვისაუბრეთ კონკრეტულად ქართველოლოგიის განვითარების შესახებ და როგორც რა გაკეთდა ასევე პერსპექტივებზე, თუმცა ახლოვდება ეროვნული გამოცდები, უკვე გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის აკრედიტაციაც მიღებული აქვს და მინდა ზოგადად როგორც რექტორმა ორი სიტყვით ისაუბროთ, თუ რა სიახლეებს, რა პროგრამებს თავაზობთ აბიტურიენტებს, იმ ადამიანებს ვთქვათ, რომლებიც ფიქრობენ ჩააბარონ თუ არა გორის სახელმწიფო უნივერსიტეტში. დიახ, ჩვენი სლოგანი უნივერსიტეტის გახლავთ ცოდნა ცხოვრებისთვის და აქ უკვე ჩანს ამ ესე ვთქვათ სლოგანში, ამ გამოთქმაში თუ რა არის მიზანი და არსი ჩვენი მოღვაწეობის, ჩვენი საქმიანობის. ეროვნული გამოცდები უკვე ახლოვდება, ჩვენ ჩავატარეთ გარკვეული
სამუშაო რეგიონის აბიტურიენტებისთვის ინფორმაციის მიწოდების მიზნით ამას მე არ დავარქმევ რეკლამას, იმიტომ რომ რეკლამა ტრადიციულ უმაღლეს სასწავლებელს, რომელშიც მოღვაწეობს ძალიან ცნობილი პროფესურა, გამოჩენილი მოღვაწენი ჩვენი მეცნიერების რიგ დარგებში, მე ვფიქრობ რომ ნამდვილად რეკლამირება არ ჭირდება, მთავარია რომ ინფორმაცია მივიდეს სკოლებამდე, აბიტურიენტებამდე, რომ მათ რეგიონშივე აქვე გორში შეუძლიათ თანამედროვე უმაღლესი განათლების მიღება, რომელიც მათ შრომის ბაზარზე ადგილის დაკავებაში ხელშეუწყობს და გაუადვილებს შემდგომ ადაპტაციას აი ამ შრომის ბაზარზე. მე ჩვენ გვაქვს როგორც გითხარით აღნიშნე სამი მიმართულებით, ესე იგი სპეციალობები, ეს არის პროფესიული მიმართულება, მე-4 მე-5 საფეხურის. ჩვენ ახლა ვამატებთ უკვე განათლების სამინისტროს ინიციატივით დაემატება რამდენიმე მიმართულება. მათ შორის მედიის პროფესია გვექნება კომპიუტერული ქსელის ადმინისტრატორი და კიდე რიგი დარგები ახლა აქვე აღარ ჩამოვთვლი ყველას. და გარდა ამისა პროფესიული მიმართულებები ჩვენ გვაქვს ასევე საბაკალავრო და სამაგისტრო პროგრამები 35-ვე პროგრამა აკრედიტებულია როგორც გითხარით ყველა მათგანი, მათ შორის აკრედიტაცია გაიარა სამართლის მიმართულებით, საჯარო მმართველობის მიმართულებით, ანუ ყველა პროგრამა რომელიც ამ ეტაპზე ჩვენს ვებგვერდზე შეუძლია იხილოს დაინტერესებულმა პირმა, ყველა პროგრამა არის აკრედიტებული და მოწონებული სახელმწიფოს მიერ. ასე რომ მე ვიტყოდა ასეთი სურვილი მექნებოდა რომ ჩვენი ძალები, ჩვენი განვითარება, ჩვენი გამოცდილება, ჩვენი პროფესორის პროფესიონალიზმი მინდა რომ მოხმარდეს რეგიონის განვითარებას, ჩვენი აბიტურიენტების განვითარებას და ჩვენი სტუდენტი ახალგაზრდობის აღზრდას. ჩვენ გეგმავთ რომ ჩამოვაყალიბოთ ასევე საერთო საცხოვრებელი უნივერსიტეტის ყველა კორპუსი რეაბილიტირებული ამ ეტაპზე და ერთ-ერთ კორპუსში გვინდა რომ განვათავსოთ საერთო საცხოვრებელი კამპუსი, რომელიც მოემსახურება რეგიონებიდან ჩამოსულ სტუდენტებს და ამ ხრივ ჩვენ უკვე წარდგენილი გვაქვს პროექტი განათლების სამინისტროში. ბატონ გიორგი, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა და თქვენი მოსმენა. წარმატებები უნდა გისურვოთ, მართლაც მნიშვნელოვან საქმეს ემსახურები და ჩვენ შეგვიძლია თამამოდ მოუწოდოთ აბიტურიენტებს, რომლებსაც ჯერ კიდევ არ გადაუწყვეტიათ ალბათ სად ჩააბარონ, რომ გორის უნივერსიტეტი მათ ელის მოკლედ და მათ შეუძლიათ უმაღლესი განათლების მიღება, როგორც თქვენ ბრძანეთ, აბსოლუტურად თანამედროვე უმაღლესი განათლებისა, რომელიც ხელს შეუწყობს მას მათ შემდგომ უკვე დასაქმებაში. წარმატებებს ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის, ჩემთვის ძალიან დიდი პატივია ყოველთვის თქვენს ტელევიზიაში სტუმრობა. მადლობა ბატონო გიორგი. შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს გორის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, პროზაიკოსი ბატონი გიორგი სოსიაშვილი საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ჩვენთვის განკუთვნილი დროს ამოიწურა, უნდა დაგემშვიდობოთ, შეგახსენებთ 9:30-დან ზუსტად ამ დრომდე თქვენთვის სიამოვნებით მუშაობდით გიორგი მერებაშვილი და მე ნინო ბარამიძე. დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩვენთან ერთად.